ჯერ ისევ მიმდინარეობს ვენეციის კომისიის დელეგაციის წევრების პრესკონფერენცია და მათ ისაუბრეს იმასთან დაკავშირებით, თუ რა საკითხები განიხილეს იმ შეხვედრების პერიოდში, როდესაც ისინი შეხვდნენ საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, ოპოზიციისა თუ მართველი პარტიის ლიდერებს და როგორც ისინი აცხადებენ, მიუხედავად იმისა, რომ ვენეციის კომისია არ არის საქართველოში ჩამოსული იმისათვის, რომ მათ გასცენ ერთგვარი მითითებები იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გააკეთოს საქართველომ ევროინტეგრაციის გზაზე, მათი განცხადებით მათ დააწესეს გარკვეული წითელი ხაზები, რომელიც მათი თქმით არის სავალდებულო რეკომენდაციები და სტანდარტები, რომლებიც ეფუძნება ევროკავშირის ღირებულებებს. ისინი აცხადებენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ვენეციის კომისია არის ევროსაბჭოს წევრი, ევროკავშირი საკმაოდ ხშირად უთითებს ხოლმე ვენეციის კომისიის დასკვნებზე და სწორედ ამიტომ მათ საჭიროდ ჩათვალეს, რომ გარკვეული სახის რეკომენდაციები გაეცათ. ისინი აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში სასამართლო და მართლმსაჯულების და ასევე საარჩევნო რეფორმები. მათი განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ მათ საკმაოდ ბევრ საკითხთან დაკავშირებით ისაუბრეს, სადაც საქართველოს აქვს განსაკუთრებული პრობლემები და რაც უნდა შეიცვალოს, განსაკუთრებით გამოიყოს სწორედ მართლმსაჯულებისა და საარჩევნო რეფორმები. მათ განაცხადეს, რომ ეს არის ორი ინსტიტუცია, რომლის ნდობაც განსაკუთრებით უნდა ჰქონდეს საქართველოს და ქართველ საზოგადოებას და მათი თქმით ისინი მათთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ამ რეკომენდაციების განხორციელების პროცესი და ისინი აცხადებენ, რომ ამ გზაზე, ევროინტეგრაციის გზაზე, ახალ ეტაპზე, რომელიც საქართველოსთვის დადგა, ისინი საქართველოს გვერდში იდგებიან და დააკვირდებიან ამ პროცესს. ჩვენ დღეს შევხვდით უმაღლეს ოფიციალურ პირებს, მთავრობის წარმომადგენლებს. პირველ რიგში შევხვდით პარლამენტის თავმჯდომარეს, შემდეგ უმრავლესობის ლიდერს, ასევე შევხვდით საქართველოს პრეზიდენტს. შეხვედრა გქონდა ოპოზიციასთან, უმცირესობის ლიდერთან, საგარეო საქმე და მინისტრის მოადგილესთან, ასევე პრემიერ-მინისტრთან. ამ შეხვედრების დროს გქონდა ძალიან გულახდილი აზრთა გაცვლა-გამოცვლა. ვენეციის კომისია ჩამოვიდა საქართველოში, რომ კიდევ ერთხელ დაგვიდასტუროს ჩვენი მხარდაჭერა დემოკრატიის მდგრადი განვითარებისადმი, ასევე ადამიანის უფლებებისადმი, ასევე საქართველოსადმი და ქართული საზოგადოებისადმი. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ევროკომისიის რეკომენდაციების მნიშვნელობაზე, რომელთა შესახებ ჩვენ გავეცით მითითებები. ჩვენ ასევე მოვნიშნეთ წითელი ხაზები. ჩვენ რა თქმა უნდა მხარს უჭერთ დიალოგს, რადგან ვენეციის კომისია არ არის პოლიტიკური ორგანიზაცია. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც დაკომპლექტებულია სამართლის ექსპერტებით. ჩვენ აქ ჩამოვედით, რათა ვითანამშრომლოთ საქართველოსთან. მოგესალმებით, ვენეციის კომისია უკვე დაახლოებით 25 წელია მუშაობს საქართველოში და საქართველოსთან. ჩვენ ერთად გამოვიარეთ განვითარების მრავალი ეტაპი. ჩვენს მიერ გაცემულია მრავალი რეკომენდაცია. ეხლა უახლოეს მომავალში იქნება ასევე დეკემბერში რეკომენდაციები. ასევე ეს რეკომენდაციები ჩვენი მხრიდან გაგრძელდება მომავალშიც, ვინაიდან საქართველო ადგას ევროკავშირში გაწევრიანების გზას. უნდა ითქვას, რომ რეკომენდაციები არ არის, ჩვენი რეკომენდაციები არ არის სავალდებულო, ჩვენ ვერ უკანახებთ ვერავის, მაგრამ როგორც ჩემმა კოლეგამ მოადგილემ, გენერალ ჯუნის მოადგილემ აღნიშნა, ჩვენ ასე ვთქვათ, ამ რეკომენდაციებში ვუთითებთ ხოლმე ეგრეთ წოდებულ წითელ ხაზებს. ეს წითელი ხაზები, ეს არ არის ჩვენი გონილი, ასე ვთქვათ, ეს არის სტანდარტები, რომლებიც თავისუფლად გამომდინარეობენ, ეს არის თავისუფლად სავალდებულო სტანდარტები და ისინი გამომდინარეობენ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციიდან, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებიდან. ეს რეკომენდაციები ძველიც, ახალიც და მომავალში ასაც გავცეთ, ეს რეკომენდაციები, ეს არის პროცესი და ეს რეფორმებიც, რაც ხორციელდება, უნდა დავინახოთ როგორც ერთი მთლიანობა. ჩვენ მუშაობთ საქართველოს მთავრობასთან, მაგრამ ასევე ჩვენ მუშაობთ საქართველოს ხალხთან, ესე ვთქვათ, და ჩვენ ამ პროცესს გავაგრძელებთ, ეს გაგრძელდება და ჩვენ ისე გავაგრძელებთ საქართველოს ხალხაჭერას. It is necessary to take
პრესკონფერენციაზე ვენეციის კომისიის დელეგაციის წევრებმა ასევე განსაკუთრებით აღნიშნეს ის, რომ რეფორმების გატარების პროცესში მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ინსტიტუცია იყოს ჩართული, როგორც ისინი აცხადებენ, ამ პროცესის ინკლუზიურობა იქონიებს გავლენას იმაზე, თუ რამდენად ხარისხიანად შესრულდება ეს ყველა რეკომენდაცია, რომელიც ახლა საქართველოს აქვს შესასრულებელი, და ისინი აცხადებენ, რომ დეკემბერში უკვე გასცემენ დამატებით რეკომენდაციებს, ხოლო მანამდე კი მიაჩნიათ, რომ სწორედ ყველა ინსტიტუციის გაერთიანებით უნდა მოხდეს ცვლილებები, ის რეკომენდაციები უნდა განხორციელდეს, რომელიც ევროკომისიამ დაუწესა საქართველოს.